უმაღლესმა საბჭომ უფლებამოსილ-მოვალეობას გადააჭარბა და მაყუწყებლის საქმიანობაში ჩაერია, რაც კანონმდებლობის დარღვევა. ასე ეხმაურებიან უმაღლესი საბჭოს დეპუტატების განცხადებებს საქართველოს პარლამენტის წევრები. მათი თქმით, სატელევიზიო ბადე და საინფორმაციო გამოშვებების ეთერში გასვლის დრო უმაღლესი საბჭოს გადასაწყვეტი არ არის. კანონში მე ასეთი რამე არ მეგულება. შესაბამისად ფიქრობ, რომ ყველამ თავის საქმე უნდა აკეთოს. ასევე უფრო მეტად ფიქრობ, რომ რაც ნაკლებად ჩაერევიან შიდა სარედაქციო საქმიანობაში მედიის, მით უკეთესი იქნება იმ მედიისთვისაც და იმ კონკრეტული უწყებისთვისაც. ყოველ შემთხვევაში ის, რომ საინფორმაციო საშუალებამ მიიღოს გადაწყვეტილება, ანუ თავის სამუშაო რეჟიმთან დაკავშირებით, ეს არის მისი პირადი საქმე და შესაბამისად არავის იმის უფლება არ აქვს, რომ ეს ან გააპროტესტოს, ან მით უმეტეს დაიბაროს და ან თქვათ დააყენოს ბორტის პასუხისმგებლობის საკითხი. ასეთი რამე კანონში არ წერია. უკვე დავინტერესდი ამ ფაქტით და რასაკვირველია, უკვე მექნება მაქვს რეაგირება და აუცილებლად მოვიკითხავ მათ რის საფუძველზე გადაწყვიტეს, რომ მსგავსი განცხადებები გაეკეთებინათ. მე კიდევ ერთხელ ვამბობ, რომ მედიის შიდა საქმეა რა ფორმატში და როგორ გადაწყვეტს მუშაობას. ეს არავის საქმე არ არის, მათ შორის არც საქართველოს პარლამენტის და არც ერთი უწყების ამ ქვეყანაში. ეს კანონში არის გაწერილი, ეს არის ორადორის შემთხვევა, როდესაც შეიძლება, ასე ვთქვათ, სამეურვეო საბჭოს გამოუცხადოს უნდობლობა უმაღლესმა საბჭომ. ეს არის, როდესაც სამეურვეო საბჭო დაამტკიცებს წლის ბიუჯეტს და ეს ბიუჯეტის დამტკიცება თან მისი მხრიდან არ ხდება მხოლოდ, ამაში მონაწილეობას იღებს თბილისის, ასე ვთქვათ, სამეურვეო საბჭოც და წლის ბოლოს ბიუჯეტი ვერ შესრულდება. ასევე დაამტკიცებს პროგრამულ პრიორიტეტებს და წლის ბოლოს ეს ვერ შესრულდება. სხვა შემთხვევაში უმაღლეს საბჭოს არ აქვს არავითარ შემთხვევაში სამეურვეო საბჭოს საქმიანობაში ჩარევის უფლება და ის განხილვები აბსოლუტურად სცდება უმაღლეს საბჭოს კომპეტენციას. ეს შეკითხვები მათ შეიძლება დაუსვან მხოლოდ და მხოლოდ მაშინ, როდესაც სამეურვეო საბჭოს დაუდგება ანგარიშის წარმოქმნის პერიოდი და გარდა ამისა უფრო მეტიც საეთერო ბადე როგორ განისაზღვრება და საინფორმაციო გადაცემა რომელსაც იქნება ეთერში, ეს სამეურვეო საბჭოს თემაც არ არის, ეს არის აღმასრულებელი ნაწილის თემა, რომელიც ანგარიშვალდებულია სამეურვეო საბჭოს წინაშე. ეს იყო შემთხვევა, როდესაც უმაღლესი საბჭო აშკარად სცდება